AMC-ც არ მოგიდგენთ. ანდრო ლინკოლნი, ჯონ ბერტალი, სარა ვენკელისი, ლორი ჰოლდენი, ჯეფრი დემუნი, სტივენ იენი, ჩანდლერ რიქსი, ნორმან რედუსი და რობერტ კირკმანი. მოსიარულე გვამები. ვამი, ვამი, შვილო, გაივიდე. დი, ხო, რა ყლეობა მჭირს მაგიდე და შევეც, ეგ რა მაქ, ეგ რა არის? თქვია მეს როლეს მაგიდე და... ურახარ, მამი, რა შვები? კარგად ვარ, ეს ვიდა? ვინ ჩემი ხალეა, ეგ? ეგ არის ხერშილი. ხერშილია, შვილო, ვეღარა ცნო მაგიდე და შევეც. რა ყლეობა უშვია, რა ხალეა? რა ხალე მჭირს მაგის? რა... ენდა მამა, დღეს გადაწყვიტე რომ სექსი მინდა. რო შულო? სექსი მინდა ძალიან მაგრად. მე უკვე გავიზარდე და უნდა ვიტყდავო. ძალიან მინდა. აი განახებთ. წაგიყვან მე ქალებს შულო. აი შულო. ძალიან მაგრად. ძალიან მაგრად მინდა. აი. აი ნახეთ. აა ოიე, რობა გარი ვარ ჩემი. ოიე. ვაი, მე რაჭის მაგაზა. ოიე, ეგ არის. რაჭის ექიმო. ის ერთი არაფერი არ გათავა და შეგიძლიათ გახვიდეთ იქით ოთახში და იმავ სასში აღარაფერია. ნახდათ იცი? კი, კაცო, შეიძლება დარწმუნებული იყავით, გადით და რამდენჯგინა იჟიმავით. აი ნახე, კარლ, რამდენი ზომბია. ო, ძალიან ბევრია. ვა, რა უქნათ რა. мама, მე რაღაცა უნდა გითხრა. რა უნდა მითხრა? მითხარი აბა. აა, რო გითხრა ხო არ გაბრაზდები? არა კაცო, რატომ უნდა გაუბრაზე? კაი, ეხლა გეტყვი. გუშინ შუშოსთან ვიყავდა. მერე? სექსი მქონდა. ო, ხო გეუბნებოდი, მევასება შუშო და მქონდა და მაგარი იყო. და კიდე უნდა წავიდე უეჭველი. ბუზი შვილი ვიყო. რაღაცა ბუზოს კარლი არ მომწონს. ხო, კარლზე რაღაცა უნდა გითხრა. რა უნდა მითხრა ნახო? თქვი ნახო. რა უნდა თქვა? აი შუშო როა იქით რო ცხოვრობს, ხო იცი? ო, აბა, ჩემი და ქალია. ბავშვობიდან ვიცნობ, ბახში ერთად დავდიოდით. ო, მაგარი ბუზი ქალია ეგ. კარლი მაგასთან ერთად ბუჩქებში დავინახე. იქ ყორაა კრასაბო ბიჭო. ხო, გეუბნები, კარლს მაგასთან სექსია. ე, შეში, ყორე, ეგ კაი გოგოა. მე მაგას ცუდ დაქალობ და ვიცნობ და კარლი საერთოდ რა შუაშია, ჩვენი პატარა კარლი რა თქმა უნდა იცის, ბიჭო. რა გიშობებს ამბობ, ჰა? უძელო შე. ხო, გეუბნები, თვითონ კარლმა მითხრა რა. გეუბნები, რომ დადის და რა, რას ბოდავ კარლ მართლალია? კი, დედა, მე მაგას დაურობ. ო, დაანევა შევა შუშო. და ყოველ დღე ვჟიმავ მაგას. აი ხო გეუბნებოდი რა, გეუბნები რომ კარლი ტყნავს მეთქი შუშოს. ბუზი შვილი ვიყო? კარლ საყვარელო, მომისმინე. მაგას თუ გინდა ჟიმა, გაჟიმე. პრობლემა არ არის, პროსტო ძალიან არ შეუტო ხოლმე. გაიგე, კარ. კი, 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 დედა, გავიგე. აი, ახლა აფთიაქში დავალ და პრეზერვატივებს ვიხედით.